შეირჩა ჩემი აზრით იდეალური კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი. მე არ ვიცი ახლა რაღაც კლიპებს კიდევ ამზადებთ, ყველაზე ცრემლები მომდის. ეს ჩვენი ისტორია, რომელიც მე მიყვარს. მის ენას და აქცენტზე როგორ ბედავენ და აკეთებენ პირიქით. მე ვიხსენებ ძველ ქართულს. სალომეს მამამ საქართველოს მოქალაქეობაზე უარი არ თქვა და ვერ მიიღო საფრანგეთის მოქალაქეობა. ეს არის ის, რაზეც ჩვენ გავართ, ეს არის ჩვენი იდენტობა. ეს ხალხი ვართ ჩვენ. აბა რა წყალებად დაუჯდეს, როგორ მოახერხეს და სალომეს ესეთი ქართული ასწავლეს. ნახეთ სალომეს შვილები. ქართულად აღზარდა. ეს არის, რასაც ხედავ, მე ქალბატონი, მე ევროპელი რა ჩვენ გვინდა. ვინც მისი ხასიათი იცის და თუ აქვს იმის განცდა, რომ ჩვენ ავირჩიეთ, ვითომ დამოუკიდებელი კანდიდატი არ არის ეგრე. აბსოლუტურად დამოუკიდებელი კანდიდატია, თავისი ხედვები აქვს, თავისი პრაქტიკა აქვს, გამოცდილება აქვს, გემოვნება აქვს ძალიან კარგი. ეს არის ის, რაც გააკეთა ქართულ მოცემამ, რაც გავაკეთეთ ჩვენ. ეს ჭირდებას საპარლამენტო რესპუბლიკის პრეზიდენტობის კანდიდატი უნდა იყოს ესეთი, ის რაც კონსტიტუციით აქვს მინიჭებული და პირველ რიგში ის ავტორიტეტი უნდა იყოს. ის გამაერთიანებელი უნდა იყოს, ის ზეპარტიული უნდა იყოს.